მე ვარ ნათია ჭიჭინაძე. ასევე ქრიმს მუსიკოსი. მუსიკა რა ესე ხო არა აქვს რა კონკრეტული დრო რომ რაღაცას იწყებ. მე მგონია რომ რაღაცა რომ გაინტერესებს, სულ გაინტერესებს ბავშვობიდან რა. ჩემი დამოკიდებულებაც მუსიკიდან რაღაც სულ ესეთი იყო რა. რაღაც უფრო მეტად მიზიდავდა ვიდრე ვთქვათ მხატვრობა ან რაღაც ნებისმიერი სხვა მედია და შესაბამისად რავი პირველად რომ შეხება მქონდა ინსტრუმენტთან, ეგრევე მომინდა რომ რაღაც დამეწერა. ალბათ მაგიტომაც არის რომ არ ვარ კარგი ინსტრუმენტალისტი, რომ სხვისი მუსიკის დაკვრა არ მომინდა პირველად. იმიტომ რომ ალბათ უფრო დაუხვეწავდი რაღაც ტექნიკას. ა სხვათა შორის ბოლოს რაც აღმოვაჩინე და სულ მიმაჩნდა რომ აიპედები იყო, რაღაც აი ბებიებს რომ უნდა ქონდეთ მარტო რა, აი რაღაც ისეთი დივაისი არის დიდი, Skype-ით რომ უნდა დარეკო სადღაც და აი მე მაიმაჩნე. ეხა თავიდან დაიბადა ჩემთვის აიპედი, როცა აღმოვაჩინე რომ შეგიძლია გადმოწერო ძალიან ბევრი უფასო პროგრამა და ერთ-ერთი მათ შორის არის გარაჟბენდი, რომელიც ტელეფონში შეგიძლია გადმოწეროთ და გქონდეთ რავი და აი უდიდესი ლაიბრერი აქვს საუნდების, აი ძალიან ბევრი საუნდი აქვს, აი რავი ალბათ 1-3000 საუნდი აქვს და 1-500 ინსტრუმენტი აქვს და შენ კიდე შეგიძლია ეს საუნდები შეცვალო და პროსტა ვაკონექტებ კომპიუტერთან და აი ჩოლებრივი დამატებითი წყარო არის, უფასო არის ეს პროგრამა ალბათთან, ანუ და ძალიან ბევრი ფასიანი პროგრამები არის, რომლებსაც აი რავი მოკლედ მუსიკის კეთება ვინმეს თუნდა, აი ძალიან მარტივად ლეპტოპი თუ გაქვთ და ალბათ ლეპტოპი ყოველას აქვს და თუ ლეპტოპი არ გაქვთ ტელეფონი თუ გაქვთ რაღაცას მაინც გააკეთებთ რა. 13-14 წლის ვიყავი პირველად რო დავწერა სიმღერა და იმდენად თერაპიული იყო, იმიტომ რომ ალბათ მაგასახში არის, როდესაც პირველად გრძნობ რაღაც აი ისეთ სევდას ან რაღაც ცოტა რაღაც გაწუხებს უფრო მეტად ვიდრე ახლა 10 წლის რო იყავი მაშინ რო გაწუხებს. შესაბამისად რო აღმოვაჩინე რომ აი ძალიან რაღაც სასიამოვნო ცოტა ისეთი თერაპიული გავლენა ქონდა მუსიკის წერას ჩემთვის, მივხვდი რომ პროსტა ის არისო რომ მომწონდა რა, ასევე ცოტა მჭირდებოდა რაღაც მომენტებში. მუსიკალურ ინსპირაციას მხოლოდ მუშაობით ვიღებ. აი შანსი არ არის რომ დავიწყებ მუშაობას, მაშინ მომდის იდეები. მე production-საც ვაკეთებ, რაღაც ტექსტსაც წერ და რაღაც და შესაბამისად ყველაფერთვის სხვადასხვა მუზა მჭირდება. ჩემ ესეთ საქართველოში ძალიან ცოცხალი არის მუსიკა და რა მგონია ძალიან მუსიკალურები ვარ ყველა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ. და აქეთან ძალიან ბევრი არის მუსიკოსი და იმის გამო არა რომ მუსიკოსი ვარ და მუსიკოსებს ვიცნობ. აი მართლა ძალიან ბევრი აკეთებს მუსიკას და ძალიან კარგ მუსიკას აკეთებს. ექსპერიმენტალურიც რო აიღო, იქ თუნდაც აი პანკიც რო აიღო, როკიც რო აიღო, იქ რაღაც ტექნო რო აიღო, ყველა ჟანრში ვიღაც არის ისეთი, რომ აი ძალიან კარგად აკეთებს ამას და ხარისხიანად აკეთებს რა და ანუ აი რამდენად ყვავის მუსიკა იქ მეორე საკითხია. ძალიან დიდი ფუფუნება არის რა ზოგადად რო გქონდეს რაღაც ეგეთი სტუდია, ინსტრუმენტები და შესაბამისად რავი ზოგადად ფონი რო გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მაინც შეიძლება უფრო მეტ ადამიანს უნდა ამის გაკეთება, მაგრამ ვერ აკეთებს, იმიტომ რომ თქვა ძალიან ბევრი სხვა რაღაცის გაკეთება უწევს. მგონია რომ ძალიან ავთენტური არის აქ როგორც კეთება ხელოვნება და მართლა ემოციური არის. გარემოც ძალიან მოწონს, ინსპირაციისთვისაც ძალიან ბევრი რაღაც ხდება რა და სულ გააკეთ სალაპარაკო რა და გასაკეთებელიც ამ ბოლო დროს მივხვდი რომ რაღაც დამოკიდებული ვარ სივრცეებზე, სად ვმუშაობ. ძალიან ბევრი რაღაცაზე ვარ დამოკიდებული და თითქოს აქ იდეალური სინთეზი არის შექმნილი. შემი ლეიბლის მოთხოვნა არის რომ TikTok-ზე ვიყო აქტიური და მე ვერ გავიგე შენ რა უნდა ვაკეთო. ანუ კი დავრეგი სე TikTok-ზე და რაღაცები დავპოსტე, მაგრამ ანუ ვერ ხვდები რა უნდა დავპოსტო. აი საერთოდ არ წარმომიდგენია რა სეგმენტისთვის უნდა ვიმუშაო რა. ხოდა რა მგონია რომ რაღაცა თუ აი ადამიანს აინტერესებს რამე გიგი თუ მაგან რაღაც Instagram-ზე ყველაზე up and date info-ს ვთებ ხოლმე რა, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად მოქვს წვდომა. წლევანდელი გეგმები, ესე კონკრეტული გეგმები რომ ჩამოვცვალო, არის ის რომ მინდა რომ მოურჩე ჩემ ამ პატარა EP-ს, პატარა ალბომს და დავარელიზო. ერთი ფილმი მოქვს გადაღებული უკვე 2 წელია და ეგ მინდა რომ დამირელიზოს ჩემ ალბომმა და რაღაცა ვერ გამოძებნეს დრო. და მინდა რომ დავიწყო შემდეგ EP-ზე ან LP-ზე მუშაობა, არ ვიცი გააჩნია რა როგორ მოხდება.